საღამოუშვიდობისა, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. და თქვენთვის უნდა გავშალო ოშო ძენ ტარო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასე თემაზე: როგორი იქნება მაისის თვე თქვენს პირად ცხოვრებაში. დავნახოთ, რას გვეტყვის ტარო. როგორი იქნება მაისის თვე თქვენს პირად ცხოვრებაში. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენს მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი. ვენი ეხლანდელი ურთიერთობა. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან, თქვენს არსებულ სიტუაციასთან, აი ეს იქნება თქვენი. თქვენი ურთიერთობა, თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა. თქვენი ურთიერთობა არის რაღაც ეჭვები ინტუიციურ დონეზე, შეიძლება ღალატს ქონდეს ადგილი. და აგრეთვე უკვე გაფუჭებულ ურთიერთობას, რაღაც ურთიერთობა იწყებს გაფუჭებას. რომელიღაცა პარტნიორს ხასიათი გაუფუჭდა და ვერ იგებთ. თქვენ თუ ეხლა ქალბატონი თუ ხართ თქვენ და თუ უყურებთ ეხლა ამ ვარიანტს, ალბათ გეცნობათ ეს რომელიღაცას თქვენ ორში რაღაც გაგიფუჭდათ, უბრალოდ დასუსტდა თქვენში სიყვარულის გრძნობა. და ნეგატიური გახდით. გესმით, ერთმანეთის მიმართ. აბა ვნახოთ ახლა. აქ ჩანს აი ესეთი ორსახოვანი ფიგურები, ქალიც და მამაკაციც. რაც შეეხება აქ, აქ ეს არის ადამიანი, რომელიც ექსპლუატაციას უწევს, აი ამ ქვედა ადამიანს და მბრძანებლობს. იმიტომ ვამბობ, აი ამ წყვილიდან რომელიღაცა არის მბრძანებელი, როიტყვენ აი ეს გრძნობა გადავიდა ძალიან ისეთ ნეგატიურ გრძნობაში და ყველაფერი მიდის რაღაც ცოტა ისეთი ღალატისკენ და ნეგატივისკენ. კარგით, შემდეგ როგორი იქნება მაისის თვე, აი ამ წყვილისთვის? როგორი იქნება მაისის თვე ამ წყვილისთვის? ნახოთ აბა. მაისის თვე ამ წყვილისთვის, როგორც ვხედავ, ამ ურთიერთობაში დაზარალებული არის ქალბატონი. ქალბატონის ინტუიცია არ ტყვის. მამაკაც მართლაც ყავს სხვა. როიტყვენ მესამე პირია ამ ურთიერთობაში ქალბატონის სახით და მისკენ არის გადახრილი, ასე ვთქვათ, მისი გრძნობები და მისი ყურადღება. როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? ეს უკვე მაისის თვეში ესე ჩანს. ეს უკვე აი ეს ეჭვები და რაღაც ესეთი მესამე პირის არსებობა. ეხლა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის განვითარების ზოგადად. ზოგადად ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა არის ძალიან დაბალი. ეს იყო პირველი ვარიანტი. და აქ არ მინდა ესე დავასრულო, აბა რას გირჩევთ ტარო თქვენ? როგორ უნდა მოიქცეთ ამ ურთიერთობაში? რას გირჩევთ ტარო? როგორ უნდა მოიქცეთ? ტარო გირჩევთ, რომ მოუხმოთ სიმშვიდეს და იმისათვის, რომ თქვენ ბედნიერი იყოთ, უნდა დაასრულოთ ეს ურთიერთობა. ხო გესმით? უნდა დაასრულოთ ეს ურთიერთობა, მოიწმინდოთ თვალებიდან ცრემლები და დაიწყოთ ახალი ცხოვრება. და რა შეიძლება გაერიდეთ ამ პიროვნებას. მალე, მალე გაერიდეთ. იმიტომ რომ ეს არ არის სათქვენო პიროვნება. მეორე ვარიანტი.
შეგახსენებთ ვშლი ოშოძენ ტაროს ასე თემაზე, როგორი იქნება მაისის თვე თქვენს პირად ცხოვრებაში. ტარო იშლება სამ ვარიანტად. მეორე ვარიანტი. თქვენი ურთიერთობა დღეს როგორ გამოიყურება? რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. აქაც ვხედავ, რომ ურთიერთობა არ არის დალაგებული და როიტყვენ, აი რღვევის წინაშია, რღვევის გამოფიტვა ხდება გრძნობებისგან დაცლილია და უკვე რომელიღაცა აი ამ წყვილიდან რომელიღაცა უკვე გადადის უკვე როიტყვენ უტიფრობაზე, სიცრუეზე. გესმით? აბა ვნახოთ შემდეგ როგორი იქნება მაისის თვე თქვენთვის. აი ამ ურთიერთობაში როგორი იქნება მაისის თვე ამ ურთიერთობაში? მაისის თვე რომ გითხრათ, რომ ძალიან მხიარული იქნება და ძალიან უდარდელი იქნება და აწყობილი გექნებათ თქვენს პარტნიორთან ურთიერთობა, არ ვიქნები მართალი. ჩანს თქვენი მწუხარება და თქვენი დარდი, რაც მინდა გითხრათ, რომ ძალიან ზედმეტია, იმიტომ რომ როი თქვენ ხომ მოსაგლეჭი კბილი უნდა ამოიღო და მოიშორო, ხო? ვინაიდან აი ამ ტანჯვისაგან რაც შეიძლება მალე დაახციო თავი. ხო, აი ასეთია ეს ურთიერთობაც. თქვენ ჩანხართ გამოფიტული ამ ურთიერთობაში განერვიულებული. აშკარად ენერგო ვამპირი არის თქვენი პარტნიორი. თქვენ ჩანხართ ენერგიებ დაცლილი და გადაღლილი ამ ემოციებისგან და იცით რა არის, მიუხედავად ამისა თქვენში მაინც არის ძალები, რომ თქვენ აღიდგინოთ ეს ძალები და როიტყვენ დადგეთ ფეხზე. გესმით? აი ესე ყოჩაღად. აბა ვნახოთ ტარო რას გირჩევთ? რას გირჩევთ ტარო? აქაც იგივე კარტი მეორდება თითქმის. ესე იგი, თქვენი სრული ბედნიერებისთვის, თქვენ ძალიან გონიერი ადამიანი ხართ, მართალია, ძალიან განიცდით ამ ურთიერთობის რღვევას, ძალიან განიცდით, მაგრამ თქვენ თავს იყვანთ ხელში, ასე ვთქვათ, თქვენ იჩენთ მტკიცენ ნებას და იწყებთ სრულად აკონტროლებთ თქვენ თავს. როიტყვან წერტილს უსვავთ ამ ურთიერთობას და დიდი თავშეკავებით ამთავრებთ ამ ურთიერთობას და იწყებთ ყველაფერს ახლიდან. აბა ვნახოთ როგორი იქნება თქვენი შემდეგი ურთიერთობა. აბა ვნახოთ როგორი იქნება, ეს უკვე ცდება მაისის თვეს. გადასარევია ჩემო კარგო. აქ არის ახლა ესეთი ორი კარტი ამოვიდა. თქვენ უკვე გადაფასებას ახდენთ თუ რაც მოხდა აი ამ ურთიერთობაში. გადაფასებას ახდენთ, კარგია თუ ცუდია, ყველაფერს იხსენებთ და თუ რა იყო, რა ურთიერთობა იყო ეს. და გარდა ამისა, თქვენ თავში ნახულობთ ენერგიას, რომელიც იყო თქვენში მიძინებული და ეხლა გრძნობთ თავს ბედნიერად. თუ არ გრძნობთ ეხლა, იქნებით ესე. იმიტომ რომ ჯერ ეს ურთიერთობა უნდა დაამთავროთ. თქვენ მერე მიხვდებით, სად იყავით ამდენ ხანს, რას უძლებდით ამდენ ხანს, გესმით? აი ეს მიძინებული ენერგია თქვენ უცბად აღმოაჩენთ, რომ თქვენ ყოფილხართ თურმე ძილბურანში და დიდ შეცდომას უშვებდით. ასე რომ ჩემო კარგო, ყველაფერი არის თქვენს წინ, როიტყვიან მთელი ცხოვრება და წარმატებაც და ბედნიერებაც. ძალიან კარგი კარტი ამოგივიდათ. კარგი მომავლით. მესამე ვარიანტი დაგვრჩა და იშლება ოშოძენ ტარო იშლება ასეთ თემაზე. როგორი იქნება თქვენს პირად ცხოვრებაში
მაისის თვე როგორი იქნება? თქვენი ახლანდელი ურთიერთობა. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, მინდა გითხრათ, რომ ამ ურთიერთობაში მამაკაცი არის ნეგატიური ენერგიებით. ესე იგი, სამივე ვარიანტი, არ ვიცი, ძალიან არეულია. ამ მესამე ვარიანტშიც მამაკაციდან მოდის აგრესია დიდი, მაგრამ ეს ისეთი აგრესია, რომ თვითონ იმ ადამიანს ანადგურებს. თვითონ, ვისგანაც მოდის ეს აგრესია. ხოლო რაც შეეხება თქვენ, ხო, თქვენ ჯერ კიდევ არ იცით ეს პიროვნება, ჯერ კიდევ კარგად არ იცნობთ. თქვენ გაქვთ დიდი დაცვა სამყაროდან და თქვენ დაცული ხართ აი ამ პიროვნების ენერგიებისგან. უბრალოდ იცით როგორი პიროვნება ეს ადამიანი, თქვენ კი არ გვნებთ. არამედ უფრო თავის თავს ვნებს, გესმით? რაღაც ავადმყოფური აზრები აქვს მას თავში. ხოლო თქვენ უფრო თქვენი ცხოვრება გაქვთ რაღაც, აი ესე ჩანს. აი ხო ხართ ორივე, ხო, ერთად ხართ, ხო? მაგრამ თქვენ თქვენი სამყარო გაქვთ. ის ვერაფუჭებს თქვენ სამყაროს. ის არის თავის სამყაროში. აი ამითი არის დასაფასებელი ეს ადამიანი. ეს ადამიანი არ ცდილობს თქვენს გამწარებას, თქვენს განერვეულებას. ეს ადამიანი თავისთავად თვითონ ამწარებს. ნუ რაღაცა არის. აი ესეთი ხასიათი აქვს. რაც შეეხება თქვენ ძალიან სუფთა აურა გაქვთ, სუფთა ბიოველი გაქვთ და თქვენი ცხოვრება გაქვთ, რო იყვენ ძალიან ისეთი ლაღი და სუფთა აზრებით. აბა ვნახოთ ახლა როგორი პერსპექტივა აქვს თქვენს ურთიერთობას მომავალში. ვნახოთ აბა. როგორი პერსპექტივა აქვს თქვენს ურთიერთობას? იცით რა არის, მე მგონი ამ ურთიერთობას მაინც დასასრული არაც ხდება და ამ ურთიერთობიდან თქვენ მიიღებთ დიდ გამოცდილებას, დიდ. თქვენ ისედაც ძალიან თქვენ ჰუმანური ადამიანი ხართ და აი ამ ურთიერთობას, ხო, მიიღებთ თქვენ როგორ იცით, რომ აი ეს ესე უნდა ყოფილიყო. ძალიან ისე გაიაზრებთ, იცით, ძალიან ღრმად და თან ბუნებრივად მიიღებთ, იცით, რომ ესე უნდა ყოფილიყო თქვენ ცხოვრებაში და აი ძალიან კარგი მიდგომაა ეს, რომ რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ხო, ის უნდა მოხდეს. ის არის საჭირო ჩვენთვის, ჩვენი სულიერი გაზრდისთვის, ჩვენი სულიერად განვითარებისთვის. აი ასე ხდება თქვენთანაც. ეს ურთიერთობა, რაც არის დღეს თუ იყო, ეს თქვენი სულიერი განვითარებისთვის იყო მხოლოდ. ცოტა სევდიანი ხართ, რა თქმა უნდა, რა მომხდარით, მაგრამ ეს მხოლოდ არის გამოცდილების მიღება. და აბა ვნახოთ თქვენი მომავალი, როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს. თქვენს მომავალს როგორ ხედავს ტარო? რა თქმა უნდა, ამ ურთიერთობიდან თქვენ ცოტა არ იყო სტრესი გაქვთ მიღებული. ისეთი სტრესი, რომ ძალიან ადვილად შეიძლება თქვენი გაღიზიანება. არა უშავს ეს გაგივლით ყველაფერი და აი ამის მერე უკვე თქვენ იწყებთ, თქვენ იგრძნობთ, აი ცოტა ხანში იგრძნობთ რაღაც ისეთ სიმსუბუქეს და სავარაუდოდ თქვენ ხელს მოკიდებთ რაღაცა შემოქმედებით, რაღაცა საქმეს იწყებთ და ამ საქმეში თქვენ აი ძალიან კარგად გიმართლებთ, ძალიან კარგად. ეს იყო მესამე ვარიანტი. მოდით დავამატოთ კიდევ ორი ვარიანტი. და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, შლით ოშო ძენტაროს და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. როგორი იქნება მაისის თვე? მაისის თვე თქვენს ცხოვრებაში. თქვენს პირად ცხოვრებაში უბრალოდ. როგორი იქნება მაისის თვე თქვენს პირად ცხოვრებაში? თქვენი ურთიერთობა დღეს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან.
თქვენი ურთიერთობა დღეს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აი აქ ჩანს რაღაც თქვენ თითქოს რაღაცა დანაშაული გაქვთ ჩადენილი, რაღაცას თავს არ პატიობთ, რაღაც აი თითქოს ეს მოყვებათ თქვენ წარსულიდან. რაღაცას აზვიადებთ ძალიან, ცოტა დეპრესია, ცოტა ნევროზულობა გაქვთ თქვენ. ნევროზულობა, არაფერი არა გაქვთ სანერვიულო ჩემოკარგო, ყველაფერი გაუშვით წარსულში. მე გირშოთ მხოლოდ და ეს ნერვიულობა და ეს ნევროზი არის სწორედ რომ თქვენ თავს გატკიებთ. შემთხვევით შაგიკი ხომ არ გაწუხებთ. თავის ტკივილები. ეს არის გამოწვეული თქვენი ემოციებიდან. ემოციები გფიტავთ. და იცით რა, შეხედეთ ყველაფერს ძალიან ისე ვარდისფერებში შეხედეთ, ნუ გაირთულებთ საქმეს. აქ ჩანს თქვენი ახალი ხედვა, თითქოს ხელახლა იბადებით, იცით, რაღაცა ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაც იძულებულს გაგხდით, რომ აი ახლიდან დაიწყოთ, რაღაცა ტრანსფორმაცია ხდება თქვენი, იცით, რაღაცა დიდ ტკივილს გადაიტანთ, რაც მოახდენს თქვენ სულიერ განვითარებას. რაღაც ბევრ რამეს ახლებურად დაინახავთ, ძალიან ბევრ რამეს. აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობა როგორ გაგრძელდება, ვნახოთ აბა. თქვენი ურთიერთობა. თქვენი ურთიერთობა არ არის, იცით, აი თქვენ უფრო ართულებთ ამ ურთიერთობას, იცით? აი თქვენში არის რაღაცა პრობლემა. თქვენშია პრობლემა და თქვენ ართულებთ, თორე ისე ის პიროვნება არის ძალიან მეგობრული და შეიძლება ითქვას აი ჰარმონიული ურთიერთობა ჩანს თქვენს შორის. აქ ჩანს თქვენი რაღაცა საინტერესო საქმიანობა და ესეც გეხმარებათ, რომ შეინარჩუნოთ რაღაც სულის სიმშვიდე. ეს ძალიან კარგია, რა თქმა უნდა. და თქვენი ინტუიცია არის განვითარებული კიდევ. ინტუიცია, აბა როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას, როგორ ხედავს? თქვენი პარტნიორი ძალიან ჰუმანურია, ძალიან შეგნებულად უდგება თქვენს ემოციურ მდგომარეობას, ის ძალიან დიდ კომპრომისზე მიდის თქვენთან, აი ამ ხასიათების გამო. და შეიძლება ითქვას, რომ დასაფასებელია ასეთი ადამიანი. შეგიძლიათ ჩათვალოთ ეს ურთიერთობა თქვენს, როგორც აი ცხოვრებისეულ რაღაცა მოგზაურობაში ხართ თქვენ, რაღაცა გამოცდილებას იღებთ, რაღაც მნიშვნელოვან გამოცდილებას. ისეთ გამოცდილებას, რომ თქვენ თვითონაც კი არ გაქვთ დასახული მიზანი, აი არც ოჯახი, არც არაფერი, აი ხართ ამ ურთიერთობაში და მორჩა. ჯერ ვერც კი ჩამოგიყალიბებიათ, თუ რა ურთიერთობა ეს. თქვენ ვერ აანალიზებთ, რა ურთიერთობაა ეს, რა მოაქვს ამ ურთიერთობას თქვენთვის, საით მიდიხართ. ჯერ არ იცით. არ ხართ ჩამოყალიბებული. აბა ვნახოთ ზოგადად პერსპექტივა რამდენად არის ამ ურთიერთობის. განვითარებას. ხო, თქვენი სულიერი განვითარება ჩანს. თქვენი სულიერი განვითარება ჩანს, ჩემო კარგო, თქვენი გონება, გული, მეტი სიყვარული, გონება, აი მესამე თვალის განვითარება ჩანს აქ. ინტუიცია აგრეთვე და სიყვარული, გულის ენერგეტიკული არხი. ძალიან კარგი იქნება თქვენთვის მედიტაციური თერაპია, მედიტაციები რომ ჩაატაროთ. ძალიან დაგეხმარება თქვენ შვიდივე ენერგეტიკული არხის ჰარმონიზირებაში. ეს არის ჩემი რჩევა. ხო, საბოლოოდ კარგი დასასრულია, დასასრული კი არა და კარგად ხედავს ტარო თქვენს მომავალს, თქვენი სულიერი განვითარება ჩანს და ძალიან ისეთი კმაყოფილი ჩანხართ თქვენ პირადად. ეს ყველაფერი წარსულში რჩება, აი თქვენი რაღაც ემოციები და რაღაც ესეთი საგანგაშო შიშები, რომელიც ცრუ შიშები უფრო გაქვთ, ცრუ,
სრულ რაღაცა განგარში, თითქოს რაღაცა გემართება, თითქოს რაღაცა უბედურებაში ხარ და რაღაცა არაფერი ცუდად არ არის თქვენ ცხოვრებაში. ყველაფერი ძალიან კარგად იქნება და დაალაგდება ყველაფერი. და დაგვხშა ერთი ვარიანტი, მეხუთე ვარიანტი. და ვეკითხებით ოშო ძენ ტაროს, თუ როგორი იქნება მაისის თვე თქვენ ცხოვრებაში, თქვენ პირად ცხოვრებაში. დავნახოთ. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. დავნახოთ, ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. ენერგიები, ენერგიები. ძალიან ძალიან კარგად გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში, მაგრამ ძალიან დიდი ენერგიები ხარჯება ემოციური, ფიზიკური, ყველა დონეზე, მენტალურად თუ ფიზიკურად და აქ ფრთხილად იყავით. აბა ვნახოთ შემდეგ. ვნახოთ აბა, ესე იგი, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, ვეკითხებით ახლა ჩვენ. როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? ნახოთ აბა. თქვენ წარმოიდგინეთ ამ ეტაპზე, ნუ კარგად განვითარდება, ნუ ნორმალურად, სტაბილურად ყოველ შემთხვევაში, არაფერს ისეც არ გვეუბნება ჩვენ ტაროს კარტი, უბრალოდ რაღაც ინტუიციურ დონეზე, ინტუიციურ დონეზე ურთიერთობა თქვენ შეგძენთ რაღაცა, ასეთ სიმწიფეს, რაღაცა სიბრძნეს, რაღაცა სიბრძნეს შეგძენთ და აბა საინტერესო ერთი. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? აქაც ამოვიდა ეს ჰარმონია, სულიერი. და ასეც ვიფიქრე, ესე იგი, თქვენ ეს ურთიერთობა, იცით, აი ისეთი ენერგიით იწყება თავიდან, იმხელა ენერგიით. რაი ძალიან ზედმეტად ბევრი ენერგია იხარჯება, მინდა გითხრათ. და შემდეგ ჩანს უკვე აღდგენა ამ ენერგეტიკული არხების აღდგენა და ცოტა არ იყოს, მინდა გითხრათ, რომ ეს ურთიერთობა რაღაც საეჭვოა, რომ ამას პერსპექტივა ქონდეს განვითარების. აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება. აი დაუშვათ ერთი წლის მანძილზე. აბა როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას ერთი წლის მანძილზე? ერთი წლის მანძილზე. ხო, ერთი წლის მანძილზე ტარო ხედავს თქვენს უფრო მარტო დარჩენას და რა ვიტყვენ, აი რაღაცა გამოცდილების მიღებას, იცით, ამ ურთიერთობიდან. ნუ ლოგიკურია, ყველაფერი იმდენად პომპეზურად იწყება, იმდენად დიდ ბედნიერებაა, მაგრამ ჯობდა რომ ყველაფერი დაუშვათ, ესე ზომიერად დაწყებულიყო და ბედნიერად დამთავრებულიყო, ხო? მაგრამ აქ ყველაფერი ესეა, ძალიან დიდი სიხარული, დიდი ენერგიის გამოფრქვევა, ასე ვთქვათ, და შემდეგ იკლებს ეს ყველაფერი, სტაბილურად ბედნიერი ხართ, შემდეგ იკლებს ეს ყველაფერი, ინტუიცია წამოიწევა წინაპლანზე და ეს ურთიერთობა თქვენ შეგძენთ ამ რაღაცა ინტუიციას და სიბრძნეს და შემდეგ იწყება ენერგეტიკული არხების უკვე გასხივოსნება. თქვენ გეძლევათ ენერგეტიკული არხების როიტყვე ჰარმონიზაციას აღწევთ, ან მედიტაციას იწყებთ, ან ლოცვებს, ან რაღაცაშია საქმე და გამოცდილებას ღებულობთ. და აქ თქვენ ჩანხართ უკვე მარტო ჩანხართ და სამყარო თქვენთან არის ჩემო კარგო. თქვენ დიდ გადაფასებას მოახდენთ ამ ურთიერთობისას. იცით, როგორი ურთიერთობა, რომ შეიძლება ადამიანი თვითონ დაიწვას, იმხელა ენერგიები ტრიალებს ამ ურთიერთობაში და ასეც ხდება. შეიძლება ითქვას, რომ ეს ენერგიები ორივესი, რომ თქვენ ორივეს განადგურებთ. Ну, ზუსტად სიტყვა სიტყვით კი არ მიიღოთ ახლა განადგურება. უბრალოდ ეს ორივე ენერგია იმდენად დიდია, რომ აი თვითონ აფუჭებს ეს ენერგიები ამ ურთიერთობას. აქ ჩანს თქვენი მარტოობა უკვე და როიტყვენ, აი უსმენთ უკვე თქვენს გულს, თქვენს გონებას, უკვე მიდიხართ იმ დონემდე, ახ ახ ადიხართ, როცა შეუძლია ადამიანს საკუთარი თავის შეცნობა.
აიგეთ შეცნობა და აი აქ უკვე დგება დრო და ხანი, როცა სამყარო უკვე ძალიან ახლოს დგას თქვენთან. ეს როგორც გარდამავალი პერიოდი თქვენს ცხოვრებაში, გარდამავალი, რომელიც მოსდევს ხოლმე როგორც ყოველთვის მარცხს. ხო, რაღაც აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა ჩემო კარგო. რომელი ინფორმაციაც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. ძალიან საინტერესო იყო ხუთივე ვარიანტი. თითქოს განვიხილე წვილების პირადი ცხოვრება, რაღაც ისეთი შეგრძნება მქონდა. აი ასეთნაირად ჩვენ დღეს გავშალით ოშო ძენ ტარო თემაზე, როგორი იქნება მაისის თვე თქვენს პირად ცხოვრებაში, რომელი ვარიანტიც რეზონირდება, რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ მოწონების ღილაკზე დაწკაპებით. ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულების საშუალებაა თქვენი მხრიდან, რომ ინფორმაცია მიიღეთ ტაროდან. ეს ტაროსთვისაც კარგია, თქვენთვისაც კარგია და არხის დაწინაურებისთვისაც კარგია, რომ უფრო პოპულარული გახდეს ჩვენი არხი, ჩვენი ტაროს არხი. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აქვე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577433. მომწერეთ WhatsApp-ში, Viber-ში და online გაშლებში. თქვენ შეგეძლებათ პირდაპირ ტაროსთან დასვათ რამდენი შეკითხვაც გნებავთ და მიიღებთ ინფორმაციას. ასეთი ინფორმაცია არის, ასეთი online გაშლა არის ფასიანი. დაინტერესების შემთხვევაში მომწერეთ, დამირეკეთ. ხო, ასე იგი აქვე მინდა დაგემშვიდობოთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, წარმატებები და ღვთისმფარველობა ქონოთ. მომავალ შეხვედრამდე.